აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისა და საერთაშორისო ორგანიზაცია Campus Lions Club თბილისის თანამშრომლობით მორიგი საქველმოქმედო აქცია გაიმართა. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ბენეფიციარს, აფხაზეთიდან დევნილ-შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდს ლუკა ხარჩილავას ადაპტირებული გადასაადგილებელი ეტლი გადაეცა. კიდევ არის გეგმაში რამოდენიმე ბენეფიციარს უნდა გადავცეთ ეს სავარძლები, ეს სამეგრელოში ალბათ უფრო მეტად და გავაგრძელებთ თანამშრომლობას კიდევ ერთხელ მინდა მათ მადლობა ამისათვის უთხრა. მეორე წელია რაც ვთანამშრომლობთ აფხაზეთის მთავრობასთან ერთად და მაქსიმალურად ვცდილობთ დავეხმაროთ იმ ბენეფიციარებს, რომელიც არიან დევნილები აფხაზეთიდან. და ამ ეტაპზე მოვედით ჩვენ აქ ლუკას დავეხმარეთ, გავახარეთ ახალი ეტლი და ვფიქრობ, რომ წელს კიდევ უფრო აქტიურად გავაგრძელებთ. გვაქვს უკვე ჩანიშნული შემდეგი ვიზიტი სხვადასხვა რეგიონში და აუცილებლად გვინდა რომ ჩავიდეთ და გადავცეთ ის ეტლები და დავეხმაროთ იმ ადამიანებს, რომელიც ჩვენგან მოილიან ამ დახმარებას. ლუკას ძალიან ესაჭიროებოდა ეტლი და დიდი მადლობელი ვართ, რომ მოგვიტანეს და კმაყოფილები ვართ. უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის.